მოგესალმებით. 2019 წლის A ტიპის რაოდენობრივი ნაწილის გარჩევას მოისმენთ ამ ვიდეოში. როგორც ჯგუფში აღნიშნე, ამ ჯგუფში, ანუ პირველი თვის ჯგუფში, რომელიც 15 აპრილამდე არის შექმნილი, მოისმენთ თქვენ 4 სხვადასხვა ტესტის ლოგიკას და რაოდენობას. ის გარჩევას, ანუ ჯამში 8 ტესტს, 2019-ის A, B და C ტიპის ლოგიკასა და მათემატიკასა და ასევე 2018 წლის C ტიპის ლოგიკისა და მათემატიკის გარჩევას. Ну, იცით ალბათ ამ ჯგუფის წევრები, ვინც ხართ ამ ჯგუფში გარჩებით, მანამ სანამ გამოცდები არ დაიწყება, ხო? ანუ გამოცდებამდე გქნებათ წვდომა ამ ვიდეოებთან, თუ შესაბამისად შესაბამისი საფასური გაქვთ გადახდელი ამ ჯგუფის წევრების. ვიგითობით მივყვები ახლა მე ამ ყველაფერს, ჯერ გავარჩევ A ტიპის ტესტს, მე B, მე C, მე 2018-ის ცეს. Ну, გავითვალისწინოთ ის, რომ A ტიპის რაოდენობრივი მსჯელობა ყოველთვის სიმარტივით გამოირჩეოდა ვიდრე დანარჩენი ნაწილები. მაგრამ ესეც საკმაოდ გამოსადეგი იქნება იმის გათვალისწინებით, რომ ეს კატეგორიები აღარ არის A, B და C, ყველა ერთი ტიპის ტესტს და იმ ერთი ტიპის ტესტში მათემატიკა შედარებით გამარტივებულია. ანუ უფრო არის ახლოს A ტიპის ტესტთან ვიდრე B ტიპის რაოდენობრივთან. Ну, შესაბამისად, ესეც თქვენთვის პროდუქტიული იქნება, იქნება რაღაცა ოდიშები, რომელიც შეიძლება სასაცილო და მოგვიჩვენოს აი განსაკუთრებით თავიდან, მაგრამ რაღაცებზე ფიქრის მოგვიწევს. მოდი დავიწყოთ. რიგითობით მივყვები ახლა ამ ყველაფერს და გავარჩევ თავიდან. პირველი, ერთი და იმავე წონის 7 ნესვი ერთად 21 კილოგრამს იწონის, რამდენს აიწონის ერთად 5 მათგანი. Ну, კარგი, მე მგონი ამის ჩემი ახსნა არ სჭირდება. 7 კილოგრამი, 7 ნესვი 21 კილოგრამს იწონის, ესე იგი 21 გავყოჭიზე თითოეულის წონა 3-3 კილოგრამი იქნება და რამდენს აიწონის 5 ნესვი, ხო? 5 ნესვი შესაბამისად აიწონის 5 ჯერ 3, ანუ 15 კილოგრამს. კარგი, ეს ზოგადად ყველა ტიპის ტესტში პირველი საოჯიში რაღაც ისეთია რა, ძალიან მარტივი. მათ შორის არც ეს ტესტი იყო გამონაკლისი. მეორე, გამართულად მომუშავე საათის ციფერბლატზე რამდენი გრადუსი შემობრუნდება დიდი ის არის 10 წუთი, ანუ წუთების მაჩვენებელი საათზე საუბარი. მოდი ეს რო უკეთესად წარმოვიდგინოთ, ავხაზოთ ჩვენ საათს, საათი დავხაზოთ, აკნო საათი კედელს საათს, ვიცით რომ 12 დანაყოფი აქვს. მოდი ესეც დავუყოთ 12-ად და რაღაც დეტალებშიც გავერკვეთ. შესაბამისად, აი ეს 3-3 ნაწილად არის დაყოფილი, ესეც 3-3 ნაწილად. Ну, გასაგებია, ხო, აქ 12 საათი პირობი და აქ 3 საათი, აქ 6 საათი, აქ 9 საათი და ასე შემდეგ. საათი რა არის გეომეტრიულ უზრო შეხედოთ რა ფიგურაა, წრეწირია, ხო, ცხადია. ხა წრეწირის გარშემოწერილობა რამდენი გრადუსია? 360 გრადუსია წრეწირის გარშემოწერილობა. და თითოეული, მოდი განსაზღვროთ, ეხლა თითოეულ დანაყოფის გრადუსული ზომა რა იქნება. აი ეს დავუშვათ რამდენი გრადუსი იქნება. Ну, ცხადია, ეს იქნება 360-ზე გავყოთ, ხო, იმიტომ რომ 12 ნაწილად არის დაყოფილი საათი. საათი, ხო, 360 და გავყოთ 12-ზე, ეს არის 30. გამოდის, რომ თითოეული დანაყოფის სიდიდე 30 გრადუსი იქნება აქ. Ну, კარგი, ხო, მოდი უპასუხოთ, რასაც გვეკითხებიან. წუთების ის არის 10 წუთის განმავლობაში რამდენ გრადუსს გაივლის? 10 წუთის განმავლობაში წუთების ის არის სადმო, აი პირობითად, ან რამდენამ დანაყოფს გაივლის. პირობითად თუ წუთების ის არის იქნება 12-თან, 10 წუთის შემდეგ იქნება აი 2-თან, ხო, ცხადია. მას მგონი ბევრი ახსნა არ უნდა. ანუ გაიარა რამდენი გრადუსი? გაიარა 30 და კიდე 30, ხო, თითოეულ დანაყოფს თვით 30-30 გრადუსისგან შედგება. და შესაბამისად გამოდის, რომ 10 წუთის განმავლობაში წუთების ის არის გაივლის 30 და 30, 60 გრადუსი. ანუ სწორი პასუხია D. გავუწევთ მესამე ტესტი. გიორგის ხელფასი 100%-ით მეტია ანდროს ხელფასზე, ხოლო მარიამის ხელფასი 100%-ით მეტია გიორგის ხელფასზე. რამდენჯერ მეტია მარიამის ხელფასი ანდროს ხელფასზე? კი ბატონო, გავიკეთე აბა ამაში. ყოველთვის ჩემი რჩევა იქნება, ხო, ვისაც მათემატიკასთან მაინცდემაინც კარგი ურთიერთობა არ აქვს, ყოველთვის ეცადოს კონკრეტული საურჯიშოები ამოხსნას მარტივად, ანუ აი რაღაც უცნობი შემოტანას თავი არის და როცა მისაშუალება გაქვს.
ანუ შეგვიძლია რიცხვები ავიღო და ისე გავაკეთოთ. ეხლა ვისაც არ აქვს მათემატიკასთან პრობლემა, ის შემირჩევა ამ კონკრეტულ საორდიშში მაინც არ დასჭირდება, ხო? არ გაუჭირდება ისე ვთქვათ რაღაც ცვლადი შემოტანით ამის ამოს. მოდი ჩვენ რიცხვებით გავაკეთოთ და ვნახოთ, აბა, იმიტომ რომ ჩვენ როცა პროცენტულ თანაფარდობას გვეკითხებიან, იქ მნიშვნელობა არ აქვს რა რიცხვს აიღებ. თანაფარდობას ყოველთვის ერთსა და იმავის მიიღებ. გიორგის ხელფასი 100%-ით მეტია ანდროს ხელფასზე. კარგი, მოდი ეს სახელები ჩამოვწეროთ. გიორგი, ანდრო და მარია. გიორგის ხელფასი თუ 100%-ით მეტია ანდროს ხელფასზე, ახლა ვისზე არის 100%-ით მეტი ანდროზე? მოდი ანდრო ავიღოთ 100 ლარი, მაშინ პირობითად 100 ლარი იყოს ანდროს ხელფასი. მაშინ გიორგის ხელფასი უნდა იყოს მასზე 100%-ით მეტი. ზოგადად 100%-ით მეტი რას ნიშნავს? ორჯერ მეტობაა, ხო? აი პირობითად შენ თუ გაქვს რაღაც 30 ლარი და შენზე ვიღაცას 100%-ით მეტი აქვს, იმას ექნება 60 ლარი, ხო? 100% ერთ სულს ხო ნიშნავს? ანუ შენ 30 ლარი გაქვს, იმას უნდა კონდეს 100%-ით მეტი. ანუ კიდევ შენ რამდენიც გაქვს იმით მეტი, ხო? კიდევ 30-ით მეტი და 60-ია. ზოგადად 100%-ით მეტობა არის ორჯერ მეტობა ცხადია. ანუ შესაბამისად გიორგის გამოვა 200 ლარი. და რა ხდება მარიამზე? ხოლო მარიამის ხელფასი 100%-ით მეტია გიორგის ხელფასზე. ანუ მარიამის ხელფასი ახლა უკვე 100%-ით მეტია გიორგის ხელფასზე. ანუ ყოფთქვით, რომ 100%-ით მეტი რას ნიშნავს? კიდე თავისთავად მეტი, ხო? ანუ ორჯერ მეტი. გიორგის ხელფასი თუ 200 ლარია, შესაბამისად მარიამის ხელფასი იქნება კიდევ 200 ლარით მეტი მასზე, ანუ 400 ლარი. ну ეს გადანაწილება მივიღე და კითხვა არის რამდენჯერ მეტია მარიამის ხელფასი ანდროს ხელფასზე. მარიამის ხელფასი 400 ლარია, ანდროს ხელფასი ჩვენი აღნიშნით 100 ლარია, 400 ასე 4ჯერ მეტია, ხო? ანუ ნებისმიერ შემთხვევაში გიოთანაფარდობას მიიღებთ. თუ x-ებით აღნიშნავდით ამ ყველაფერს, დაუშვეთ ანდროს ხელფასს თუ x-ით აღნიშნავდით, გიორგის ხელფასი 100%-ით მეტი მასზე, ანუ 4ჯერ მეტი იქნებოდა 2x ლარი. ხოლო მარიამის ხელფასი გიორგის ხელფასზე 100%-ით მეტი, ანუ გიორგის ხელფასზე 4ჯერ მეტი, 2x-ზე 4ჯერ მეტი, ხო არის 4x. მივიღებთ რომ მარიამის ხელფასია 4x, ანდროს ხელფასია x, 4x, x-ზე რამდენჯერ მეტია? 4x-ი გავყოთ x-ზე 4ჯერ, ხო ცხადია. ანუ მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში. პასუხისთვის შენ რიცხვს აიღებ, აღნიშნავს თუ რა რიცხვსაც აიღებ, იმას კი არ აქვს მნიშვნელობა, ხო? თავარი სწორედ შეესრულა ის მოქმედებები, რაც პირობაში გქონდა. მეოთხე ნომერი 8 ერთნაირი კალმისტრი შესაძენად 40 ლარი საკმარისი არ არის. 50 ლარის გადახდის შემთხვევაში კი გამყიდველს ხურდის ზუსტად დაბრუნება ერთლარიანი მონეტებით შეუძლია. ჩამოთვლითაგან რომელი შეიძლება იყოს ერთი კალმისტრის ფასი? კი ბატონო, 40 ლარი თუ საკმარისი არ არის 8 კალმისტრის შესაძენად, ну нишнавс то титуული 40 რო გავყოთ 5-ზე, ხო? ან 40 რო გავყოთ 8-ზე, 5 ლარზე მეტი, ან მინიმუმ 5 ლარი ეხება, ესე ვთქვა რა. აი მოდი განსაზღვროთ ახლა, ანუ 40 ლარიდან 50 ლარამდეა მოთავსებული ამ კალმისტრის ფასი. 8 ცალი კალმისტრის ფასი. ოღონდ ისიც გავითვალისწინოთ, რომ თუ 50 ლარს გადაიხდის, მაშინ ხურდები დაბრუნება, ანუ ზუსტად შეიძლება ერთლარიანი მონეტები დაბრუნება. ეხლა ყველაზე მარტივად ესო განსაზღვროთ, რაღის ერთი კალმისტარი. მივიღოთ პასუხებიდან და ეგრევე ხურდებით, რომ რა შეიძლება ყიდდეს ერთი კალმისტარი. აი აპასუხი დავუშვათ. 5 ლარი შეიძლება ყიდდეს ერთი კალმისტარი, ერთი კალმისტარი 5 ლარი. თუ ეღირება, მაშინ 8 კალმისტრის ფასი რა იქნება? 5-ჯერ 8 40 ლარი, ხო? არადა პირობაში გვიწერია, რომ 40 ლარი არ არისო საკმარისი ამ კალმისტრების შესაძენად. ამიტომ 5 ლარი ვერ იქნება მისი ფასი. შეიძლება ღირდეს 5 ლარი და 50 თეთრი. 5 ლარი და 50 თეთრი თუ ღირება, 5 ლარი და 50 თეთრი 8-ზე რო გაუმრავლოთ რამდენია? ნუ 5.5-ია, ხო? 10 წილადებში 5 ლარი და 50 თეთრი და ეს რო 8-ზე გაუმრავლოთ არის 54 ლარი. ხო, ეხა 10 წილადებზე მოქმედებები, ანუ მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ, რომ ამ ტესტში, მხოლოდ ამ ტესტების გარჩევაში ამოხსნი საკითხებს, ანუ აქ ვითვალისწინებთ, რომ თქვენ იცით ესეთი მოქმედებები, ხო, წილადებზე, 10 წილადებზე და ეხა რატო არის 5.5-ჯერ 8, 54, ამას არ ახსნი, ხო? ну это анжурста выполнится да именно арт იქნება საინტერესო ასეთი გარჩევა და თუ ვინმე მოქმედებები აინტერესებს ამ წილადებზე 10 წილადებზე ან ელემენტარული რაღაც თეორიული ცოდნა უნდა მათემატიკიდან
ამის მე ბევრი ვიდეო მიდევს YouTube-ზე, ბევრი ვიდეო მიდევს Facebook ჯგუფში, მაგისტრანტები 2021-ში და თუ უნდა რომ დავაკვალიანო რა და როგორ გააკეთოს მომწეროს, აი პირადში მომწეროს და როცა დრო მიქნება უცებ უპასუხებ რა და როგორ თქნას. ამიტომ ჩვენ არ შევეხებით ხოლმე წილოდების გამრავლების წესს, წილოდების გამრავლების წესს და ასე შემდეგ. კარგი, ანუ გამოდის რომ თუ 5.5 ლარი ან 5 ლარი და 50 ლარი ეგირება 8 კალმისტარი. თითო კალმისტარი, მაშინ 8 კალმისტრის ღირებულება 54 ლარი გამოდის, რაც პირობას აკმაყოფილებს, ხო? ანუ 40-დან 50 ლარამდე შუალედში ჯდება და თან 50 ლარის გადახდის შემთხვევაში თითოლარიანი მონეტები შეძლოს უბრალოდ დაბრუნებას, ხო? 6 ცალი ლარიანის დაბრუნება მოუწევს. ანუ სწორი პასუხია ბ, მოდი ერთ პასუხსაც გავარჩევ ისე რომ განსხვავება ნახოთ, სხვა რატოა შეიძლება იყოს. აი მაგალითად 6 ლარი და 20 თეთრი. 6 ლარი და 20 თეთრი ხო არის 6.2, ეს 6.2 გავამრავლოთ 8-ზე. გამოვა 59.6, ხო? აი ნახე 50 და 50 ლარიან, 40-დან 50 ლარიან შუალედში ეტევა ეს. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ 50 ლარის გადახდის შემთხვევაში 40 თეთრი უნდა დაუბრუნოს, ანუ 1 ლარიანი მონეტები ვეღარ დაუბრუნებს უდას. ამიტომ არ აკმაყოფილებს ეს პირობა და ასე შემდეგ სწორედ არ შეიძლება შუალედში. ანუ გამოდის სწორი პასუხი არის ბ, აკმაყოფილებს პირობას. კარგი, გადავედით მეხუთეზე. ავტომობილმა 15 წუთი იმოძრავა ისე, რომ მთელი ამ დროის განმავლობაში მისი სიჩქარე მერყეობდა 70 კმ/სთ და 80 კმ/სთ შორის. ჩამოთვლითაგან რომელი შეიძლება წარმოადგენდეს ავტომობილის მიერ გავლილ მანძილს დროის ამ მონაკვეთში? კი ბატონო. აი ზოგადად როგორ გვესმის სიჩქარე 70 კმ/სთ ან 80 კმ/სთ? ხო 70 კმ/სთ არის 1 საათში გავლილი მანძილი, ხო? ანუ 1 საათში საშუალოდ გადის 70 კმ/სთ. 1 საათში საშუალოდ 70 კმ/სთ უგადის 1 საათი, ვიცით რომ 60 წუთია, ხო? ანუ გამოდის რომ 60 წუთში ის გადის, ესე ვთქვათ, 70-დან 80 კმ-მდე, ხო? აი ამ შუალედში მანძილს. ჩვენ გვაინტერესებს 15 წუთში რამდენს გაივლის. 15 წუთი ამ 1 საათის ან 60 წუთის რა ნაწილია? მეოთხედი ნაწილია, ხო? ანუ 4 ჯერ ნაკლებს გაივლის. თუ 1560 წუთში გადის 70-დან 80-მდე, ხადია 15 წუთში მასზე 4 ჯერ ნაკლებ მანძილს გაივლის, ხო? იმიტომ რომ 15 4 ჯერ ნაკლებია 60. ანუ 80-ის ნაცვლად 80 რო 80-ზე გავუყოთ, 20 კილომეტრი შეიძლება მაქსიმუმ ამან გაიაროს და მინიმუმ 70 რო 4-ზე გავყოთ, 70 რო 4-ზე გავყოთ 17.5 გამოვა. ანუ გამოდის რომ მან შეიძლება გაიაროს 17.5 კილომეტრიდან 20 კილომეტრამდე რაღაც მანძილი, აი ეს. ზუსტად ვერ დავადგენ ცხადია შუალედი გოქს მოცემული და ეხა შეკითხვა არის რომელი შეიძლება გაიაროს. ანუ ისეთი პასუხი უნდა მოგძებნოთ რომელიც ამ შუალედში ჩაიდება 17.5-დან 20-მდე. ну апасухи არჩდება 16 17 არჩდება ეს 21 და 23 არჩდება აი ამ შუალედში ჩაჯდება 18 კილომეტრი და 250 მეტრი ანუ შეიძლება რომ ეს მანძილი გაიაროს ანუ კიდევ ერთხელ გიმეორებ და ზუსტად ვერ გავიგეთ რა შეიძლება გაიაროს მაგრამ ვივარაუდებთ რომ ეს შეიძლება იყოს იმიტომ რომ ხვები ამ შუალედში არჩდება და გამორიცხვი კარგი მეექვსე სამი გადამამუშავებელი საამქროს მიერ მარტში გადამუშავებული ნედლეულის მოცულობა და საშუალო არითმეტიკული 1000 მეტრ კუბს 1000 მეტრ კუბს შეადგენდა. კი ბატონო, მოდი მოვინიშნოთ ეს პირობა თანდათან. სამი გადამუშავებული საამქროს მიერ პირველი, მეორე, მესამე საამქრო. მოდი ესე აღვნიშნოთ. მარტში გადამუშავებული ნედლეულის მოცულობა და საშუალო არითმეტიკული 1000 მეტრ კუბი იყო. Ну, კარგი, მარტში 1000. აპრილში წინათვესთან შედარებით ერთმა საამქრომ 500 მეტრ კუბით მეტი ნედლეული გადაამუშავა. მეორემ 200 მეტრ კუბით ნაკლები. მესამემ კი მარტსა და აპრილში ერთი და იმავე მოცულობის ნედლეული გადაამუშავა. იპოვეთ საამქროების მიერ აპრილში გადაამუშავებული ნედლეულის მოცულობათა საშუალო არითმეტიკა. კი ბატონო. გაუყვეთ აბა ეხლა ამ პირობას. ანუ სამი გადამამუშავებელია ეს აღნიშნა ახლა დაგჭირდება. საშუალო არითმეტიკული მარტში იყო 1000. ეხლა სამმა ზოგადად რა დამოკიდებულებაა საშუალო არითმეტიკულზე? რა ვიცით, როგორ ვიგებთ საშუალო არითმეტიკულს? რაოდენობა, რაღაც მონაცემთა რაოდენობა უნდა შევკრიბოთ, რაც გვაქვს მონაცემები და უნდა გავყოთ მათ რაოდენობაზე, ხო?
ესაა საშუალო არითმეტიკული. ეხლა ჩვენ საშუალო არითმეტიკული უკვე მოცემული გვაქვს, რომ 1000-ია და ვიცით, რომ ეს სამი კომპანიის სამყაროს საშუალო არითმეტიკულია. ამიტომ გამოდის, რომ ამ სამ სამყაროს ჯამში გადაუმუშავებია 1000-ჯერ საშუალო გაუმრავლებლ რაოდენობაზე, 3000 მეტრ კუბი ნედლეული. ხო, ხვდებით რატო ხდება ეს? ანუ ერთმა დაუშვათ, არ ვიცი, გადაამუშავა არაოდენობის, მეორემ ბერაოდენობის, მესამემ ცერაოდენობის, ხო? და ამათი საშუალო თუ 1000 ეს რას ნიშნავს, რომ მათი ჯამი რომ შეაფარდო მათ რაოდენობას, ან საშუალო ხო ესე იქნება, ვიცით, რომ უდრის 1000. აი, აქედან გამომდინარეობს, რომ მათ ჯამში გადაამუშავებიათ, რა უნდა გაყო 3-ზე 8000 მიიღო, 3000, ხო? ზოგადად როგორი დამოკიდებულება ამ საშუალოზე? ორი რაღაც გვჭირდება სულ. თუ ვიცით მონაცემების საშუალოს როგორ გავიგებ, შევკრიბავთ მონაცემებს და გავყოთ რაოდენობაზე ეს ერთი და თუ ვიცით საშუალო არითმეტიკული და რაოდენობა, საშუალო არითმეტიკული რომ გაამრავლო რაოდენობაზე, ამით მიიღებ ამ მონაცემების ჯამს, ხო? ანუ გამოდის, რომ მარტის თვეში 3000 გადაუმუშავებია 3-ის ერთი. გავაგრძელოთ პირობა. აპრილში წინა თვესთან შედარებით ერთმა საამქრომ 500 მეტრ კუბით მეტი ნედლეული გადაამუშავა, მეორემ კი 200-ით ნაკლები. ახლა რას ნიშნავს? ნახეთ, ჯამში ამათ ხო მარტში გადამუშავებული აქვს 3000. შემდეგ თვეში ერთმა 500-ით მეტი გადაამუშავა, ანუ ეს საერთო ჯამს ამით ხო 500 მეტრ კუბით აიმატება. ერთმა გადაამუშავა 500 მეტრ კუბით მეტი, ხოლო მეორემ 200 მეტრ კუბით ნაკლები. ანუ მეორემ თლიან ჯამს მეორეს მიერ გადამუშავებული 200-ით ნაკლები გამოაკლდება, ხო? ანუ რა დაგვრჩა ახლა 3-ის გადამუშავებული ჯამში? 3500 მინუს 200, 3300 მეტრ კუბი გადაუმუშავებიათ, ხო? და ჩვენ გვეკითხებიან, მაშინ მათი საშუალო რა იქნებაო აპრილში? აპრილში ჩვენ დავადგინეთ, რომ ჯამში 3300 გადაამუშავეს. ეხლა ჯამი ვიცით და ვიცით რაოდენობა, ხო, სამი კომპანიისა. საშუალო როგორ უნდა გავიგოთ? მონაცემთა ჯამი ჩვენ შემთხვევაში 3300 უნდა გავყოთ 3-ზე. ნუ გამოვა 1100, ანუ 1100 გადაამუშავებიათ საშუალოდ მათ აპრილის თვეში. კარგი. დავაგრძელოთ. მეშვიდე. ნახაზე მოცემულია კუბის ფორმის ერთი და იგივე სხეული სხვადასხვა რაკურსით. კუბის ერთ წახნაგზე გამოსახულია ერთი წერტილი, მეორეზე 2, მესამეზე 3, მეოთხეზე 4, მეოთხეზე 6 და მეოთხეზე 5 და მეოთხეზე 6. რამდენი წერტილია გამოსახული კუბის იმ წახნაგის პარალელურ, ანუ მოპირდაპირე წახნაგზე, რომელზეც 3 წერტილია გამოსახული? ნუ წახნაგი ხვდებით, ხო, აი წახნაგი არის გვერდი ეს ფიანად. ეს არის წახნაგი. ამის მოპირდაპირე, ან პარალელური რა იქნება? აი ამის იქეთ ამ ფარის უნდა მდებარეობს, ხო, რომელიც ნახაზი არჩენს, აი იქეთ უკან რომელიც არის. აი ამას გვეუბნებიან, ჩვენ სამის მოპირდაპირე მხარეს რა იქნება? კარგი, ეხლა ჩვენ როარ დავიწყოთ აქ ფიქრი, რა არის წინ არის? აი ნახაზი, ნახე, ძალიან თვალსაჩინოდ არის მოცემული. სამი ხო აქ არის? ჩვენ ხო სამის მოპირდაპირე მხარე გვაინტერესებს. ანუ სამის მოპირდაპირე მხარეს პირველი ნახაზის მიხედვით 1 და 4 ხო არც ერთ ვარიანტში არ იქნება, იმიტომ რომ გვერდით არის ეს 3-ის გვერდით არის 1 და 4. ანუ გამოვრიცხოთ 1 და 4 პასუხები. ეხლა მეორე ნახაზს შევხედოთ. მეორე ნახაზზე 3-იანის გვერდით ჩანს 5-იანი და 6-იანი, ანუ 5-იანი და 6-იანიც არ იქნება 3-იანის მოპირდაპირე მხარეს. ვсё, დაგვრჩა 2, ხო? აღარც კი ვიფიქრეთ ამაზე ბევრი, რა შეიძლება იყოს ერთმანეთის მოპირ, აი ერთიანის წინ რა იქნება, ხუთიანის წინ რა იქნება. არ მაინტერესებს, ხო, ზოგადად რაღაც არ გვაინტერესებს, ის არ უნდა გავიგოთ, ხო, დროის კარგვა უბრალოდ. ამ შემთხვევაში თურმე აი ესე გამურიცხვის მეთოდი ძალიან მარტივად მოთხოვს. მერვე, დაუშვათ რომ A, B და X-ი ასოებით ისეთი ციფრები აღნიშნული, რომ A და X-ი ერთნიშნა რიცხვების ჯამი, A და B ციფრები ჩაწერილი A, B ორნიშნა რიცხვის ტოლია. Ну, რაც აქ აქვს, ხო, ქვეშ მიწერით რაღაც A-ს დაუმატეს X-ი ერთნიშნა რიცხვებს, ანუ რაღაც ციფრები შეკრიბეს და მიიღეს ორნიშნა რიცხვის ციფრებით A და B. რომელი ციფრია აღნიშნული X-ი? კი ბატონო. ეხლა მოდი აქ რაღაც ლოგიკური დასკვნა გავაკეთოთ. ჩვენ შეიძლება თუ არა A იყოს 2. ანუ 2-ს რო დავუმატო რაღაც რიცხვი ორნიშნა რა უნდა როგორ შეიძლება რომ იყოს? Ну 2-ს უნდა დავუმატოთ ან 8 ან 9, ხო? აი მოდი თვალსაჩინოებისთვის ორივე შემთხვევას დავუმატოთ, იმიტომ რომ ორნიშნა ხომ უნდა მივიღო. ანუ 2-ს რო დავუმატოთ, რა ეს არის? 10, 2-ს რო დავუმატოთ, რა ეს არის 11. ეხლა აქ ყურადღება ერთ დეტალზე გავამახვილოთ. A
აქ რაც არ იგივე უნდა იყოს, ხო? აქ ერთსა და იმავე ცებს გამოხატავს, გამოსახავს ესე. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ ა ორი ვერ იქნება, იმიტომ რომ ზოგადად ერთ ნიშნას რო ერთ ნიშნა დავუმატ, ორ ნიშნა როგორი შეიძლება მიიღო? უეჭველი ერთი დაწቀბული, ხო? ან 10 ან 11 ან ესე 19 შეკრით. ხო, ერთ ნიშნას რო ერთ ნიშნა დავუმატ, ხო 20 რაღაცას ხო ვერ მიიღებ, ხო 2 ათეულს ვერ მიიღებ ფიზიკურად. ანუ აქედან ვასკვნით, რომ ა ერთი უნდა იყოს უეჭველი. ა თუ ერთი იქნება, ჩავუსვათ აქ A1. ხა, ერთს რა უნდა დავუმატო, რომ ორ ნიშნა მიიღო? უეჭველად 9, ხო, სხვა ვარიანტი არ გიქნება. აქ ზუსტად X გვეკითხებიან, ანუ X-ი გამოდის, რომ უნდა იყოს 9. ხო, ხვდებით კიდევ ესა რატომ? A უეჭველად 1 უნდა იყოს, ერთ ნიშნას რო ერთ ნიშნას ვუმატებთ, არ შეიძლება 2 ათეული მიიღო, 20. რაღაცას ვერ მიიღებ, მაქსიმუმ 19. 19-ას კი ვერ მიიღებ, ხო? ერთ ნიშნას რო ერთ ნიშნა დავუმატო, 9-ს პლუს 9, მაქსიმუმ შეიძლება 18 მიიღო. და მინიმუმ რა როგორ ორ ნიშნას მიიღო, ერთ ნიშნას ორ ნიშნას დავუმატეთ. მინიმუმ 10 შეიძლება მივიღოთ, 10-დან 18-ამდე შეიძლება მივიღოთ. შესაბამისად, უეჭველად 1-ით უნდა იწყებოდეს, 1 ათეული უნდა ყოდეს აქ. ანუ A1-ს უნდა უდრიდეს. A თუ 1 იქნება, მაშინ 1-ს რა უნდა დავუმატო, ორ ნიშნა მიიღო 9, ხო? გამოდის, რომ X-ი არის 9. აუგზავნოთ მე 9. მამამ ვატოს ამოსახსნელად 20 ამოცანა მისცა. როცა ვატომ ამოცანაზე მუშაობა დაასრულა, მამამ ყოველი ამოხსნილი ამოცანისათვის საჩუქრად 50 თეთრი ლარიშა. ხოლო ყოველ ამოხსნელი ამოცანისათვის 1 ლარი დაუქვითა. შედეგად ვატომ 7 ლარი გამოიმუშავა. სულ რამდენი ამოცანა ამოხსნა ვატო? ხო, დიდად ვერ მოუწონებ მამას აქციულსა. ესე იგი 20 ამოცანა მისცა. თუ სწორად გააკეთებს, ესე იგი 50 თეთრს აძლევს სწორ ამოცანაში, ხოლო არასწორ ამოცანაში 1 ლარს უკვითავს და 7 ლარი მიიღო შედეგად და რამდენი ამოცანა ამოხსნა ბატონო. ხო, აი მოდი აქ, აი მოდი ესეთი რამე დავუშვათ. თქვათ 20-ვე რომ სწორად ამოიხსნა ბატონს. მაშინ რამდენს მიიცემდა მამამისი? 20-ვე რომ სწორად ამოიხსნა, 20 გამომრავლოთ ნონთოხუთზე, ხო? ანუ 54-ს. 10 ლარი გამოუვიდო და მოკლედ. აი მოდი ახლა დავაკვირდეთ რა ხდება, როცა ერთი ამოცანი ერთ ამოცანას არასწორად ამოხსნეს. ეს რა თანხას აკლებს რა? ანუ მაქსიმუმ შეიძლება 10 ლარი გამოიმუშაოს 20-ზე სწორად ამოხსნას. აი ახლა 19 რო სწორად ამოხსნას და ერთი არასწორად 19 ამოხსნილში 0.5 ლარს გადაუხდის და ერთ არასწორში გამოაკლებს 1 ლარს, ხო? ანუ რას მივიღებ? 19 ჯერ 0.5, ანუ 19 ჯერ 0.5-ის 0.5-ზე გამრავლება, ხო, 2-ზე გაყოფა, იგივე ნახევარი. ეს არის 19.5, ხო? 19.5 ლარს მიიღებს. 19 ამოხსნილ ამოცანაში, მაგრამ 1 ლარს დაუკვითავს, ანუ 8.5 ლარი გამოდის. ანუ ეხლა ჩვენ რა დასკვნა გამოვიტანეთ? ნახე, უკვე ნახეთ ამის პრინციპი. ყოველ ერთ არასწორზე ლარნახევარი აკლდება მას, ხო? თუ ყველა სწორზე ქონდა 20 10 ლარი და თუ ერთ არასწორზე უკვე 8.5 ლარი, ესე იგი ყოველ არასწორზე მას 1.5 ლარი აკლდება. ჩვენ ვიცით, რომ 7 ლარი გამოიმუშავა მან. შესაბამისად, კიდევ 1.5 უნდა დავაკლოთ 8.5, ხო? რომ 7 ლარამდე მოვიდეთ. ანუ კიდევ ერთი შეცდომა უნდა დაუშვეს მას. აი მოდი დავწუნდეთ ამაში 18 სწორ პასუხში. ის მიიღებს 18 ჯერ 0.5 მინუს უკვე 2 არასწორში 2 ლარს დააკლებს, ხო? 18 ჯერ 0.5 ეს არის 9 ლარი, ხო? და 9 ლარს გამოაკლდება 2 ლარი. მივიღოთ იმ 7 ლარს, რაც გამოიმუშავა სინამდვილეში ვატომ. ანუ გამოდის, რომ 18 სწორი ტესტ 18 სწორად გაუკეთებია, 2 არასწორად და აქ შეკითხვა არის, რამდენი ამოცანა ამოხსნა ვატომ. ნუ ამოხსნია მას 18 ამოცანა. კარგი. მეათე გავაგრძელოთ. ჩამოთვლითაგან რომელია მართებული? არსებობს კვადრატი. უკეთესად. არსებობს კვადრატი, რომლის დიაგონალი სიგრძე 2-ჯერ მეტია მისივე ფერდის სიგრძეზე. იცხადია, არ არსებობს ესეთი კვადრატი, იმიტომ რომ ნებისმიერ კვადრატში გვაქვს როგორი დამოკიდებულება, მუდმივი დამოკიდებულება აქვს ერთსა და დიაგონალს შორის, ნებისმიერ კვადრატში დიაგონალი ფესვი 2-ჯერ მეტია კვადრატზე. ну Питагорас теорема. Албат, как и гиет, майнс минимум тоже, хорошо, ხო?
თანმიმარების მათემატიკა ითვალისწინებს პროგრამულად პითაგორის თეორემის ცოდნას. Ну, აქედან გამოდის, რომ პითაგორის თეორემით ჩვენ დავამტკიცებთ, რომ გვერდი თუ იქნება a კვადრატის a და a მისი დიაგონალი იქნება ფესვი 2a. ანუ ყოველთვის ფესვი ორჯერ მეტია დიაგონალი გვერდზე, ესე დამოკიდებულება. პრინციპში ხა ეს რომ წარვიცოდეთ, ნახეთ, ძალიან ლოგიკურად შევხედოთ ამ ყველაფერს, რომ შეიძლება თუ არა დიაგონალი ორჯერ მეტი იყოს კვადრატის გვერდზე. აი კვადრატის გვერდი თუ იქნება პირობითად რაღაც a რიცხვი, ხო? ანუ ესეც იქნება a რიცხვი. შეიძლება თუ არა მისი დიაგონალი 2a იყოს, ხო? რა თქმა უნდა, ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ აქ სამკუთხედი შედგა, ხო? აი ეს ფიგურა დავუშვათ ABC დავარქვათ ამას, არის სამკუთხედი. სამკუთხედის უტოლობა უნდა ვიცოდეთ, რომელსაც ასევე ითვალისწინებს უნარების პროგრამა. სამკუთხედის უტოლობა რა არის? ნებისმიერ სამკუთხედში ორი გვერდის ჯამი მეტი უნდა იყოს მესამე გვერდის სიგრძეზე. აი ნებისმიერ სამკუთხედში, აი მაგალითად სამკუთხედი თუ მოქვს მე გვერდებით 2 3 7 შეუძლებელია რა, ანუ 2 3 და 7 თუ მოქვს 2 3 და 7 ტოლი მონაკვეთები თუ მაქვს ამ სიგრძის მონაკვეთები, შეუძლებელია მონაკვეთებით მე სამკუთხედი შევადგინო, იმიტომ რომ ორი გვერდის ჯამი მესამე გვერდზე მეტი არ გამოდის. ნებისმიერ, აი 2 და 7-ის ჯამი კი ბატონო მეტია 3-ზე, 3 და 7-ის ჯამი მეტია 2-ზე, მაგრამ 2-ისა და 3-ის ჯამი აღარ არის მეტი 7-ზე. ანუ შეუძლებელია სამკუთხედის გვერდები 2, 3 და 7 იყოს. ახაც შეუძლებელია ეს ორჯერ მეტი იყოს, იმიტომ რომ სამკუთხედის გვერდები თუ არის a და a, ამათი ჯამი 2-ზე მეტი არ არის, ხო? ეს თუ დავუშვათ a გვაბნევს და არ მოგწონს რაღაც რიცხვი ჩასვით, ხო 6 6 და შეიძლება რომ 12 იყოს, არ შეიძლება, ხო, იმიტომ რომ 6-ის და 6-ის ჯამი მეტი უნდა იყოს მესამე გვერდზე, შეიძლება 11 იყოს, 12 ვერ იქნება. Ну, კარგი, პირველი არასწორი. მეორე წინადადება, არსებობს რომბი, რომლის ერთ-ერთი დიაგონალი სიგრძე ორჯერ მეტია მისივე გვერდის სიგრძეზე. ცხადი არ არსებობს ესეთი რომბი, მოდი რომბი დავუკრაზოთ, რომბი ვიცით, ხო, როგორი ფიგურაა, რომბი არის ესეთი პარალელოგრამია, რომლის ყველა გვერდი ტოლია, ხო, სამი გვერდი ტოლია. ეხლა აქ რომში შეიძლება თუ არა დიაგონალი ორჯერ მეტი იყოს მისავე გვერდის სიგრძეზე. იგივე შემთხვევაში ამ გვექნებას. აი დაუშვათ ეს დიდი დიაგონალი, არა აქ მნიშვნელობა. ეს შეიძლება რომბის გვერდზე მეტი იყოს, რომბის გვერდები ხო უცით რო ტოლია. აი დაუშვათ ეს გვერდი თუ 3-ა, ეს გვერდი თუ 3-ა. მესამე გვერდი რა უნდა იყოს? ანუ მესამე გვერდი ამ შემთხვევაში ვიხილავ სამკუთხედს, ხო, რომ საფარ შევხედოთ, აი ABC სამკუთხედს, სადაც დიაგონალია ჩვენ საინტერესო აცი, ხო? შეიძლება თუ არა ორჯერ მეტი იყოს გვერდზე, ვერ იქნება, იმიტომ რომ ეს 6 რო იყოს, გამოდის რომ სამკუთხედის უტოლობა დაირღვევა 3 + 3 6 ვერ იქნება, ხო? 6-ზე მეტი უნდა იყოს უფრო სწორად, ხო, ორი გვერდის ჯამი. ამიტომ შეიძლება იყოს 6-ზე ნაკლები, ხო? თუ ნატურალური რიცხვის განხილვა შეიძლება 5 იყოს კი ბატონო, მაგრამ ორჯერ მეტი ვერანაირად ვერ იქნება. იგივე შემთხვევა იქნება მეორე დიაგონალი რომელიც განხილვა, ხო, რა მნიშვნელობა აქვს? ეს გვერდი თუ არის 3 და 3, ეს 6 ვერ იქნება სამკუთხედის უტოლობა გვერდყოლა. ამიტომ პირველი და მეორე არ იქნება სწორი, ხო? მესამე ვნახოთ, არსებობს მართკუთხედი, რომლის დიაგონალი სიგრძე ორჯერ მეტია მისი ერთ-ერთი გვერდის სიგრძეზე, ხო? ეს რა ამბავია უკვე მართკუთხედში? ხო, მართკუთხედში რატომაც არის შესაძლებელია მართკუთხედში ერთ-ერთი გვერდის სიგრძეზე ორჯერ მეტი იყოს. აი ერთ შემთხვევას მაინც მოვიყვან ისეთ და უკვე სწორი იქნება, ხო? არსებობს გვიწერი, ხო, არ გვიწერია, რომ უეჭველად ესე უნდა იყოს, ხო? არსებობს ერთი შემთხვევა მაინც. აი მოვიყვანოთ რამე ერთი შემთხვევა ჩვენ თვითონ. ისე რომ სამკუთხედის და აკმაყოფილოს. არსებობს მართკუთხედი, რომლის დიაგონალი სიგრძე ორჯერ მეტია მისი ერთ-ერთი გვერდის სიგრძეზე. ხო, პრინციპში აი მოდი თქვათ ესეთი რამე. ეს გვერდი იყოს x-ი და ჩვენ გვეუბნებიან ეს თუ x-ი იქნება, შეიძლება თუ არა 2x-ი იყოსო დიაგონალი ეს, ხო? კარგი, ანუ აქ მართკუთხედს თავი დავანებოთ, ჩვენთვის საინტერესო ფიგურა არის. აი ეს მართკუთხა სამკუთხედი, თქო რასაც გავაშავებ, აი რაცა მივიღეთ, ეს არის ჩვენთვის საინტერესო ფიგურა. ნახოთ ალბათ თუ შესაძლებელია ეს. პითაგორას თეორემა შეგვიძლია გამოვიყენოთ. პითაგორას თეორემა რას გვეუბნება? პითაგორას თეორემა გვეუბნება, რომ კათეტების კვადრატების ჯამი ჰიპოტენუზის კვადრატის ტოლიაო, ხო? ან დაუშვათ, ეს რო აღვნიშნოთ რაღაცა 10 პირობითად, მაშინ რას მივიღებთ? A კვადრატს ერთი კათეტი მეორე, ერთი კუთხე ახლობ, ხო? X კვადრატი + უდრის 2, 2x-ი რო კვადრატს შევიყვანოთ, 4x კვადრატს.
და ჩვენთვის საინტერესოა ის, რომ აქ ხო x-ი ჩვენი შემოტანილია აღნიშნა, ამიტომ ყურადღება არ მიუქცეთ. ნახოთ 100 რას მივიღებთ, ხო? აქედან a კვადრატი რო გამოვსახოთ, a კვადრატი რას უდრის 4x კვადრატს მინუს x კვადრატი, ეს მინუსი წამოახო, რაც არის 3x კვადრატი. და a კვადრატი თუ უდრის 3x კვადრატს, მაშინ r-ის ტოლი იქნება, a ტოლი იქნება ფესვი 3x კვადრატიდან, ხო? ფესვი 3x კვადრატიდან 3-დან ფესვი დარჩება და x კვადრატიდან x-ი გამოვა. ანუ თურმე შეიძლება მართკუთხედის მესამე გვერდი იყოს ფესვი 3-დან x-ი. ხო, რატომაც არა, ყველაფერი x-ია, ხო? სამკუთხედის უტოლობა შეუბება x-ი და ფესვი 3x-ის ჯამი მეტი იქნება, ხო? ფესვი 3-დან ხო ერთი მთელი რაღაცა, აქ x-ის წინ კოეფიციენტი 1 იგულისხმება, ანუ 1-ის და ამის ჯამი 2-ზე მეტი იქნება, 2-ის და 1-ის ჯამი ფესვი 3-ზე მეტია და ასე შემდეგ. ანუ სრულდება. მესამე შეიძლება არსებობდეს, რა თქმა უნდა, ისეთი სამკუთხედი, ანუ სწორია მესამე. მე პასუხი ეგეთ, ხოლმე მესამე. კარგი. დავუგზავნოთ მე-11. თაიგული 12 ყვავილისაგან შედგება. მათ შორის 5 ვარდია. ცნობილია, რომ ამ თაიგულში 2 თეთრი ყვავილია. ჩამოთვლიდოთ, რომელი შეიძლება იყოს თაიგულში იმ ყვავილების რაოდენობა, რომელთაგან თითოეული არც ვარდია და არც თეთრი. კი ბატონო, 12 ყვავილისგან შედგება, მათ შორის 5 ვარდია. ცნობილია, რომ ამ თაიგულში 2 თეთრი ყვავილია. ჩამოთვლიდოთ, რომელი შეიძლება იყოს თაიგულში იმ ყვავილების რაოდენობა, რომელთაგან თითოეული არც ვარდია, არც თეთრი. ხო, მოდი განვიხილოთ რაღაც შემთხვევები. 12 ყვავილი. 12 ყვავილიდან ვიცით, რომ 5 არის ვარდი. პირობითად. 5 არის ვარდი. ან დანარჩენი 7 ყვავილი როგორი იქნება? ესე იგი, დანარჩენი 7 ვარდი არ არის, მაგრამ ახლა მეორე სიმრავლე ჩემოდის, მეორე ცნება ჩვენთვის, თეთრი ყვავილების გვაქვს. ეხლა ეს თეთრი ყვავილები, არ ვიცი, ვარდი შეიძლება იყოს, შეიძლება საერთოდ არ იყოს ვარდი. აი მოდი ესეთი შემთხვევა განვიხილოთ. დავუშვათ ეს 2 თეთრი ყვავილი რაც არის, ორივე ვარდია. ხო შეიძლება რომ ეს 5 ვარდში ეს თეთრი ყვავილები შედიოდეს, ამ თეთრი ვარდები ჰქონდეს. ასე რომ გამოდის რომ 5-ში ვარდები ჩედის, თეთრები ჩედის და არც ვარდი, არც თეთრი, დაგრჩება ესეთი 7 ყვავილი, ხო? მაგრამ 7 პასუხებში არ აქვს, რო ყოფილიყო 7 პასუხებში, სწორი იქნება. ეხლა მოდი სხვა შემთხვევა განვიხილოთ. ხო შეიძლება რომ ის 2 თეთრი ყვავილი რაც არის, საერთოდ ვარდი არ არის, სხვა რაღაცაა. მაშინ ეს ფორმატი დაიყოფა როგორ? 5 ვარდად, 2 რაღაც თეთრ ყვავილად და კიდე რა დაგრჩება? 5 2 7 12 7 5. ხუთი ყვავილი იქნება ისეთი, რომელიც არც ვარდია, არც თეთრი. მაგრამ ესეთი პასუხიც არ გვაქვს, ისე რომ ყოფილიყო ესე სწორი იქნებოდა. ეხლა კიდევ ერთი შემთხვევა განვიხილოთ. ანუ ჩვენ განვიხილეთ, რომ ის 2 თეთრი, ორივე რო ვარდი იყოს ეგეც. არც ერთი რო არ იყოს ვარდი ეგეც განვიხილოთ, მაგრამ პასუხი არ დაგვიჭირდა. მაშინ განვიხილოთ ეხლა შემთხვევა, როცა იმ 5 2 თეთრი ყვავილიდან ერთი ვარდებში შედის, ერთი თეთრი ვარდია და ერთი საერთოდ სხვა ტიპია, რაღაც სხვა ყვავილია, ხო? ანუ გამოდის რომ ამ 5 ვარდში ის ერთი თეთრი ყვავილი შედის, ანუ ის ერთი ვარდი. ცალკე იქნება ერთი თეთრი ყვავილი, რომელიც ვარდი არ არის, რაღაც სხვა ყვავილი, ხო, მნიშვნელობა არ აქვს, აი იქნება. ეს 5 და 1 6, დაგვრჩა კიდე 6, 6 ყვავილი, ხო, 12 მინუს 6, ანუ 6 ყვავილი დაგვრჩა, რომელიც ისეთი, რომელიც არც თეთრი იქნება და არც ვარდი იქნება. ანუ 6 შეიძლება იყოს იმ ყვავილების რაოდენობა, რომელიც არც თეთრია და არც ვარდი. ეს თუ გინდათ ვენის დიაგრამებით რომ წარმოვიდგინოთ ესეთი რამე, აი თუ ეს იქნება, აი მაგრამ აქ რამდენიმე შემთხვევა გვექნება ჩვენ. აი თუ ეს იქნება დაუშვათ, ან 12 ესე უნდა იყოს ჯამში 12 ყვავილი, თაიგულის იყო. 5 ვარდი გვაქვს. და 2 თეთრი ყვავილი. ეხლა და აი ვარდი გვაქვს დაუშვათ, რაღაც სხვა, არა ვარდი, ესე თქვა რაღაც სხვა ყვავილი. შეიძლება ან მოდი უფრო სწორად მოდი თეთრებთან გქონდეს საერთო, აი ესე გაკეთე. ვარდი იყოს ერთი სიმრავლე, მეორე თეთრები სიმრავლე. ხო შეიძლება რომ ამათ საერთო თანაკვეთაც კი არ გქონდეს. ანუ ვარდების სიმრავლე ცალკე იყოს, თეთრების სიმრავლე ცალკე, ანუ 5 ვარდი სხვაგან იყოს და 2 თეთრი საერთოდ სხვა ყვავილი იყოს. ასე რომ 7 გამოგვივა ვარდი და თეთრი ჯამში და არც ვარდი, არც თეთრი 12 მინუს 7 5 იქნება, რომელიც პასუხებში არ გვეწერა. განვიხილოთ ახლა შემთხვევა რომ თანაკვეთა აქვთ ამათ, ანუ ერთი აქვს დაუშვათ საერთო, ანუ ის ერთი თეთრი ვარდი გვაქვს, ანუ გამოდის რომ 4 ყვავილი დაგრჩება, რომელიც თეთრი არ არის და ვარდი არის უბრალოდ და თეთრი არ არის, ერთი იქნება თეთრი ვარდი და ერთი დაგრჩება,
როგორი ყვავილი, რომელიც თეთრია, მაგრამ ვარდი არ არის და ეს შემთხვევა იყო, რომელიც შეგვაცხობდა. ანუ გამოდის, რომ ამ 12 ყვავილიდან მინუს 4 ვარდი, მინუს 1 თეთრი ვარდი და მინუს 1 თეთრი სხვა ყვავილი, რაც გამოგვივიდა ჩვენ 6. ანუ შეიძლება 6 იყოს ისეთი, რომელიც ვარდიც არის და თეთრიც არის. ანუ 6 დაგვრჩება, რომელიც არც ვარდი, არც თეთრი. ხო, მაგრამ ახლა ვენის დიაგრამას გამოს გარჩევა არ უნდა, ხო, ისე ლოგიკურად უფრო მარტივად მოყოლით. კარგი, გავაკეთოთ მე-12. საწარმო თავის პროდუქციას ორ პირველ და მეორე ფილიალში ამზადებს. დიაგრამა 1-ზე მოცემულია საწარმოს მიერ მარტში დამზადებული პროდუქციის მოცულობათა პროცენტული განაწილება. ამ ორი ფილიალის მიხედვით ცნობილია რომ. კარგი, მოდი გავიაზროთ კარგად პირობა. ესე იგი, პროდუქციის ორ პირველ და მეორე ფილიალში, პროდუქციის ორ ფილიალში ამზადებენ. დიაგრამა პირველზე მოცემულია საწარმოს მიერ მარტში დამზადებული პროდუქციის მოცულობათა პროცენტული განაწილება. კაი, შევხედოთ ახლა დიაგრამას. ესე იგი, გამოდის, რომ პირველ ფილიალში დამზადდა პროდუქციის 60% და მეორე ფილიალში 40%, ხო, ფერების. კი ბატონო. აპრილში პირველ ფილიალში დამზადებული იყო 150% მეტი პროდუქცია იმავე ფილიალში მარტში დამზადებული პროდუქციის მოცულობასთან შედარებით. მეორე პირობა, აპრილში მეორე ფილიალში დამზადებული იყო 25% მეტი პროდუქცია იმავე ფილიალში მარტში დამზადებული პროდუქციის მოცულობასთან შედარებით. ქვემოთ მოცემული 4 დიაგრამიდან, რომელზეა მოცემული სწორედ აპრილში საწარმოს მიერ დამზადებული პროდუქციის მოცულობათა პროცენტული განაწილება ამ ორი ფილიალის მიხედვით. კარგი, აპრილი მოინტერესებს, ხო ჩვენ? აქ გვაქვს მარტის. კაი, ეს პირობა გავიაზროთ. აპრილში პირველ ფილიალში დამზადებული იყო 150% მეტი პროდუქცია. კარგი, მოდი, აი ძალიან მარტივად მივყვეთ ამ ყველაფერს. აი თქვათ, რადგან ახლა ისო პროცენტული განაწილება და ფარდობა გვაქვს მოცემული ნებისმიერი რიცხვის აღება ჩვენთვის საკმარისი იქნება პასუხამდე მისასვლა და რაღაც უცნობების შემოტანა, მოდი ამბობთ. თუ არის დაუშვათ მარტში სულ 100 რაღაც ერთეული პროდუქცია გამოუშვეს. ამ 100 ერთეულიდან პირველი ფილიალი გამოუშვა და 60%, ანუ 60 ერთეულს, იმიტომ რომ 100 60% იყო 60 ერთეული. და მეორე გამოუშვებდა 40 ერთეულს. ეს მარტში. ეხლა ნახოთ რა ხდება აპრილში. აპრილში პირველ ფილიალში იყო 150% მეტი პროდუქცია იმავე ფილიალში მარტში დამზადებული პროდუქციის მოცულობასთან შედარებით. ანუ ეხლა 60 ერთეული თუ იყო პირველ ფილიალში მარტში, ეხლა აპრილში ხო იქნება მასზე 150% მეტი. ნუ მასზე 150% მეტი რას ნიშნავს? ანუ 60 უნდა გავზარდოთ 150%. ანუ 60-ის 150% გავიგოთ რამდენია? ეს დავუმატოთ 60, ხო, მერე. 60-ის 150% როგორ გამოსაზღვროთ? 60 გავამრავლოთ 150-ზე გავუყოთ 100-ზე, ხო? ხო, რიცხვის პროცენტი ესე იქნება, 60-ის 150% მაინტერესებს. Ну, შევუკვეცოთ ეს 0 და 0, ანუ 100-ზე შევუკვეცოთ 150 და 100, 15 და 10 დამრჩა, ეს 10 და 60 შევუკვეცოთ, ხო, ეს ნულების გადავხაზოთ. 60 და 10 შეიკვეცება, ქვემოთ 1 დაგვრჩა, ზემოთ 6 ჯერ 15, 90. ანუ გამოდის, რომ 60-ის 150% არის 90. ანუ თუ მარტში 60 ერთეული დამზადდა, აპრილში დამზადდებოდა მასზე 150% მეტი, ანუ 60 დამატებული მისი 150%, 90. რაც არის 150-ის ტოლი. ანუ გამოგვივიდა, რომ 150 ერთეული დამზადებულა აპრილში პირველ ფილიალში. აჰა, ეს მომცემი ისეა მეორე. აპრილში მეორე ფილიალში დამზადებული იყო 25% მეტი პროდუქცია იმავე ფილიალში მარტში დამზადებული პროდუქციის მოცულობასთან შედარებით. მარტში ხო დამზადდა 40 ერთეული მეორე ფილიალში. ეხლა აპრილში დამზადდაო მასზე 25% მეტი. ანუ 40 უნდა გავზარდოთ 25%. როგორ გავზარდოთ? ვიპოვოთ 40-ის 25%. რამდენია 40-ის 25%? 40 გავამრავლოთ 25 მიასეთზე, ხო? ну 1/4-ი და აი 25 და 100 შეიკვეცება, ქვემოთ 4 დამრჩება და 40 გაყოფილი 4-ზე 10. ანუ გამოდის, რომ 10-ით მეტი დამზადებულა 10 ერთეულით მეტი მეორე ფილიალში. თუ 40 იყო მარტის თვეში, აპრილის თვეში, მასე 10-ით მეტი, ანუ 40 პლუს 10, 50 ერთეული დამზადდებოდა. ანუ მივიღეთ რა, რომ აპრილის თვეში პირველ ფილიალში დამზადდა 150 ერთეული, ხოლო მეორე ფილიალში დამზადდა 50 ერთეული. ანუ სამჯერ მეტი დამზადდა პირველში. ეხა ისეთი დიაგრამა უნდა ვიპოვოთ, რომელიც ამ თანაფარდობას ასახავს, ხო?
ხო, რა თქმა უნდა, სწორი პასუხი იქნება პირველი, ხო? იმიტომ რომ პირველ ფილიალში 75%, მეორეში 25%. ოთხჯერ მეტი, სამჯერ მეტი, ხო, თქვით, რომ პირველ ფილიალში სამჯერ მეტი დამზადდა ვიდრე მეორეში. და ეს თანაფარდობა პირველ დიაგრამაზეა 75%, ხო, სამჯერ მეტი 25%-ზე. ამიტომ სხვა საღარც განვიხილოთ, ხო, სწორია პირველი. კარგი, გავაქცევოთ 13. ნახაზე გამოსახულია 24 საათიანი პერიოდის განმავლობაში შენობის გარეთ ჰაერის ტემპერატურის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. ხო, მოდი ეს გავიაზროთ, რა არის ჰაერის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. ანუ ქვემოთ გვაქვს დროები საათებში და ზემოთ გვაქვს ტემპერატურა. კი ბატონო, ანუ ეს ტემპერატურა თავიდან იყო 10 გრადუსი, მერე იზრდებოდა, მოვიდა რაღაცა 9 გრადუსამდე, რომელსაც გავიგებთ, კარგი, მოკლედ დიაგრამა გასაგებია, ხო, აქეთ გრადუსი, ქვემოთ რომ. და აქ საათები 10 საათი, ანუ გამოდის, რომ თითოეული 1, 2 საათი 5-დან და 5-დან შედგება, ხო, ანუ 2-2 საათია თითოეული. ანუ 2 საათში იყო რაღაც ეს გრადუსი, მესამე 2 საათზე და ასე შემდეგ, ხო. ნახოთ, პირობა შენობაში დამონტაჟებული კონდიციონერი ყოველთვის ჩართულია. როცა ჰაერის ტემპერატურა შენობის გარეთ მინიმუმ 28 ცელსიუს გრადუსია, სხვა შემთხვევაში, კარგი, მოიც რაღაც ვერ წავიდეთ, ხო, სწორი. შენობაში დამონტაჟებული კონდიციონერი ყოველთვის ჩართულია, კი ბატონო, როცა ჰაერის ტემპერატურა შენობის გარეთ მინიმუმ 28 გრადუსია. ანუ თუ 28 გრადუსი ან მეტია გარეთ, მაშინ კონდიცირება ჩართულია. სხვა შემთხვევაში კი გამორთულია. ჩართული კონდიციონერი საათში მოიხმარს 12 თეთრის ღირებულების ელექტროენერგიას. ქვემო ჩამოთვლითა და მხოლოდ ერთი წარმოადგენს აღნიშნულ 24 საათიანი პერიოდის განმავლობაში კონდიციონერის მიერ მოხმარებული ელექტროენერგიის ღირებულებას. და რომელი არისო ეს? კი ბატონო, ახლა რომელი არის ეს, რომ გავიგოთ ამისათვის, ჯერ გავიგოთ რამდენი საათის განმავლობაში იყო, ხო, ჩართული ეს კონდიციონერი და შესაბამისად იმ საათში ჯერ 12 თეთრი გავიგოთ რამდენი იქნება. მოდი 28 ცელსიუსი გრადუსი განსაზღვროთ აქ სად იქნება. სკალა შევხედოთ, როგორი დანაყოფებია. 2-2 ერთეული შეესაბამება, ხო, 5-ად არის დაყოფილი ეს. 1, 2, 3, 4, 5-ად არის დაყოფილი. კი ბატონო, თითოეული 2-2 გრადუსი იქნება. ანუ ეს თუ 10 გრადუსი აქვს, 12 გრადუსი აქვს, 14 გრადუსია, აქვს 16, აქვს 18, აქვს 22, 24, 25, 28 გრადუსი იქნება აქ. ანუ როცა 28 გრადუსი ან მეტია ტემპერატურა, ვიცით რომ პირობის თანახმად კონდიცირება ჩართულია. ანუ აი ამის ზემოთ, აი ამ მონაკვეთში არის კონდიციონერი ჩართული. ნახე, ტემპერატურა, მოდი აქ სწორხაზს გავავლოთ, რომ უკეთესად 28 გრადუსი აქ არის დავადგინეთ და აი ამის ზემოთ რაც არის აი ეს მონაკვეთი, ხო? აქ 28 გრადუსი ან მეტია ტემპერატურა. აი ამ დროის განმავლობაში ჩართული იყო. ეხლა გავიგოთ ეს რა დრო არის. შესაბამისად X ღერძებს ჩამოყვეთ აბა ქვემოთ. ესე იგი, ეს იქნება აი თვალსაჩინო ჩინებისთვის ესე დაუხაზავ, აი აქედან, აი ამ დროდან აი ამ დრომდე, ხო? ეხლა ეს რამდენი საათია, რამდენი დანაყოფი მივიღეთ აქ? აქ მივიღეთ 1, 2, 3, 4 დანაყოფი, ხო? თითოეული დანაყოფი, ხო, თქვით, რომ 2-2 საათი შეესაბამება, აქ 10 საათი დაყოფილი არის 5 ნაწილად. ანუ 2-2 არის თითოეული დანაყოფის ფასი და გამოდის, რომ 4-ჯერ 2, 8 საათი. ანუ გამოდის, რომ 8 საათის განმავლობაში იყო კონდიციონერი ჩართული. 8 საათის განმავლობაში თუ იყო კონდიციონერი ჩართული, უკვე შეკითხვაზე პასუხი მარტივია, ხო? თუ 1 საათში ის მოიხმარს 12 თეთრს, 8 საათში რამდენს მოიხმარს? 12 გამრავლებული 8-ზე. 12 რო გამრავლოთ 8-ზე, როგორც წესი 96-ია ხოლმე, ხო? ანუ გამოდის, რომ 96 თეთრს მოიხმარდა ამ 24 საათის განმავლობაში კონდიციონერი. იოფია, ფოტოში. კარგი, გავაგრძელოთ ჩვენ შემდეგ ტესტზე გადავიდეთ. მე-14. ერთ რიგში რამდენიმე კალათია ჩამწკრივებული, რომლებშიც ვაშლები აწყვია. ცნობილია, რომ ყოველი ორი მეზობელი კალათიდან ერთ-ერთში ორი ვაშლით მეტია ვიდრე მეორეში, რომელიღაც კალათაში 17 ვაშლია, ხოლო ჩამოთვლიდან რომელი შეიძლება იყოს მართებული. კარგი, შეიძლება იყოს მართებული, ნიშნავს, რომ
შეიძლება მცდარიც იყოს რა, მაგრამ თუ ერთი შემთხვევა მაინც ვიპოვეთ, რომ ჭეშმარიტია, მაშინ გვაწყობს. კარგი, ანუ აუცილებლად ჭეშმარიტობას არ გვეკითხებიან იმის თქმა მინდა რა, რომელიც შეიძლება იყოს ჭეშმარიტი. კი ბატონო. გავიაზროთ, აბა აქ ხდება. ერთ რიგად რამდენიმე კალათია ჩამწკრივებული, ანუ მათი რაოდენობა არ ვიცით, რაღაც რამდენიმე არის, ესე ჩამწკრივებული, ყოველი ორი მეზობელი კალათიდან ერთ-ერთში ორი ვაშლით მეტია ვიდრე მეორეში. ანუ პირობითად, აი გავიღოთ, აქ თუ არის 5 ვაშლი, აქ იქნება 7 ვაშლი, აქ იქნება 9 და ასე შემდეგ, ხო, ყოველ მეზობელში ორ-ორით მეტია. ორ მეზობელი კალათიდან ერთ-ერთში ორი ვაშლით მეტია ვიდრე მეორეს. ხო, აუცილებლად ზრდის მიხედვით არის ეს დავაგებული, ისე ამასაც ვერ ვიტყვით. ახეთ შეიძლება აქ იყოს 7, აქ იყოს 9. მერე აქ იყოს 7, აქ იყოს 5. მერე აქ ისევ 7, მერე 9. ანუ ხო ხვდებით, ამორ შორის ხო 2-ით მეტია ერთ-ერთში. ამორ შორისაც 2-ით მეტია, ამორ შორისაც თავარია 2-ით მეტი იყოს ხოლმე. რომელი იქნება მეტი, ეს ინფორმაცია არ გვაქვს მოცემული. Ну, კარგი. რომელიღაც კალათაში სულ 17 ვაშლია. კი ბატონო. თქვენ ჩამოთვლიდან რომელი შეიძლება იყოს მართებული? კი ბატონო, ნახოთ პირველი პირობა რას გვექნება. თითოეულ კალათაში ვაშლების რაოდენობა კენტია. ეს აუცილებლად ჭეშმარიტი იქნება, იმიტომ რომ რომელიღაცა კალათაში თუ 17 ვაშლია, ესე იგი გამოდის რომ მის აქეთ ან იქეთ უნდა იყოს ან 19 ან 15, ხო, ორით ნაკლები ან 18. შესაბამისად, ეხლა 15-დან რო ვიმჩნევთ, მის გვერდით იქნება უკვე ან 13 ვაშლი, ან 17, ან 19-დან რო ვიმჩნევთ, მის გვერდით იქნება ან 17 ისე ორით ნაკლები ან 18, 21. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში კენტი რაოდენობის იქნება, ხო? რადგან ერთი კალათაში კენტი რაოდენობისაა და ორ-ორით განსხვავდება მეზობელი. სულ ორი მიემატებან გამოხდება, ისე კენტი დაგრჩება. ამიტომ პირველში ყველაფერი რიგზეა, ხო, პირველი ზოლი. კარგი, ეს პირობა წავშალოთ, უბრალოდ ეს მოვინიშნოთ, რომ პირველი ზოლი. ახლა ვნახოთ მეორე. თითოეულ კალათაში ვაშლების რაოდენობა გუწია, ნუ შესაბამისად ეს უკვე არასწორი. ხო, კალათაში რო კენტი იქნება, ეს დავადასტურეთ უკვე ჩვენ, შესაბამისად გუწი როა ეს არ შეიძლება იყოს. ყველა კალათაში ერთად ვაშლების ჯამური რაოდენობა გუწია. ყველა კალათაში ერთად. ხო, ეხლა ეს აუცილებლად სწორი არ იქნება, მაგრამ რომელი შეიძლება იყოს სწორია შეკითხვა. შეიძლება იყოს სწორი, თუ ჩვენ გვექნება კალათების ლუწი რაოდენობა, ანუ აი პირობითად ხო არის 17, აქ 15 დაუშვათ იყოს, აქ 13 იქ იყოს, აქაც 15 ან 19, მნიშვნელობა არ აქვს. კენტები, ანუ თუ მექნება 4 კალათა, 4 კენტი რიცხვი შეკრება მომიწევს, ხო? 4 კენტი რიცხვი ჯამი ლუწია, ხო? იმიტომ რომ კენტს რო კენტი დაუმატო, ლუწია, კენტს რო კენტი დაუმატო, ლუწია, ლუწი და ლუწი რო შეკრება, ლუწია. მაგრამ თუ გვექნება ისეთ შემთხვევა, რომ კენტი რაოდენობის კალათა მექნება, აი დავუშვათ 13, 15, 17, ანუ 3 კალათა მექნება. მაშინ ამათი ჯამი უკვე კენტია, ხო? იმიტომ რომ კენტს პლუს კენტი, ლუწი, ლუწ პლუს კენტი უკვე კენტი. მაგრამ ჩვენ ნახეთ, კი არ გვეუბნებიან აუცილებლად სწორი რომელი არის, რომელი შეიძლება იყოს სწორია. ანუ მე მესამე აი აქ პირობაში მოვძებნი ისეთ შემთხვევას, რომ ყველა კალათაში ერთად ვაშლების რაოდენობა გუწი იყოს. ანუ შეიძლება იყოს სწორი. აი მეორე არც ერთ შემთხვევაში არ იქნებოდა სწორი. თითოეულში კენტი რაოდენობის ვაშლი იქნებოდა. ანუ პირველი და მესამე შეიძლება სწორი იყოს. აი დაჟე უფრო რო დავარკვიოთ აქ რა ხდება. პირველში პირველი პასუხი აუცილებლად ჭეშმარიტია, მესამე შეიძლება ჭეშმარიტი იყოს, ანუ ორივე ნებისმიერ შემთხვევაში გვაწყობს. აუ ერთი წამი დავაპაუზებ ახლა მე ამას და გავავრცელებ პრინციპში თქვენ როგორც მიხვდებით. კარგი, გავავრცელოთ. ესე იგი, ესეც მე-14-ს გავიარეთ, ხო? კარგი, წავშალოთ ეს ნაწერები. მე-15 ნომერი. ABCD მართკუთხედის BD დიაგონალსა და CD გვერდზე მონიშნულია K და N წერტილები, ისე რომ KN პარალელურია AD-ს. რას უდრის DKN კუთხის სიდიდე თუ ABD კუთხე 32 გრადუსია? კი ბატონო, ესე იგი BD არის დიაგონალი, ეს არის მართკუთხედი, CD გვერდზე მონიშნულია K და N წერტილები, ისე რომ KN-ი არის პარალელური AD-ს. აბა ADS-ს და გვაქვს, ხო, ანუ ADS პარალელური თუა, შესაბამისად BC-ს პარალელურიც იქნება, ხო?
რას უდრის დეკაენ კუთხე? დეკაენი, ანუ ეს არის ჩვენთვის საინტერესო კუთხე. თუ ABD 32, ანუ კარგი გავუკეთხო, ამაში ეს სირთული არაფერი აქვს. აი პირდაპირ შეგვიძლია განსაზღვროთ როგორ. ეს თუ 32-ა, ეს კუთხე რა იქნება ახეთ დარჩენილი ბესთან? ჯამში ხო 90-ია B მარტი კუთხე, ეს თუ 32-ია, 90 მინუს 32 58 გრადუსი იქნება ეს კუთხე, ხო? აი ეს თუ 58-ია, ეს 58 იქნება. აი მოდი ჯერ ამ შემთხვევაში გეტყვით რატო? იმიტომ რომ BC, ნახე, ორი პარალელური სფერო გვაქვს მოცემული და მესამეთია გადაკვეთილი, ხო? ვიცით, აი ეს კუთხეები ერთმანეთის ტოლი იქნება ისი, ხო? აი იგივე შემთხვევაა, ნახეთ, აქ მოდი ყველაფერს წავშლი და ამას აი BC კაენის პარალელურია. რატო არის? იმიტომ რომ პირობაში მეწერა რომ კაენი AD-ს პარალელური არის და AD და BC მართკუთხედში ხო პარალელური იქნება. შესაბამისად BC-ს პარალელურიც გამო. და აი ეს ორი პარალელური, ცოტა რომ გამოვაგრძელო თვალსაჩინოებისთვის, ორი პარალელური წფე არის მესამეთი ესე გადაკვეთილი. მაშინ აი ეს კუთხე რამდენიც იქნება? იმდენი იქნება ეს კუთხე, ხო 58. რა თუ გინდათ მოდი სხვანაირად ვიყოთ. აბა სამკუთხედებით ვიყოთ ამ ყველაფერს. ეს თუ 32-ია, ეს 90, აი ABD სამკუთხედს განვიხილავ მართკუთხას. ეს თუ 32-ია, ეს იქნება 58 გრადუსი. ეს თუ 58 გრადუსია, აი შიგნით რამდენი გრადუსი დაგვჭა ეს კუთხე? 32 გრადუსი, ხო? ესთან შიგნით 32 გრადუსი. ეს თუ 32 გრადუსია, ეს ვიცით რომ მართკუთხია, ხო, რადგან იქ პარალელურია. ეს 32-ია, ეს 90-ია, ნუ 180 ხო უნდა იყოს სამკუთხედში და კუთხეების ჩამი. 180-ამდე რო შევავსოთ, ეს 58 გრადუსი იქნება. ну ყველანაირად შეგვიძლია მივიდეთ მანდამდე, ხო, ბევრი ვარიანტი იქნება. როგორც თქვენ დაუშვეთ გემარტივობა, ისე შეგვიძლია დაინახოთ ეს. მე-16. მოცემულია სამი ერთმანეთისაგან განსხვავებული მთელი დადებითი რიცხვი. იმისათვის რომ ვიპოვოთ სამივე ამ რიცხვის ჯამი. ეს არის მონაცემთა საკმარისობა, ხო? ან პირველი პირობა მჭირდება, ან მეორე პირობა მჭირდება, ან ორივე ასეთი და ასე შემდეგ. ხომ ნახოთ ამოცანა რის საშუალებას მოგვცემს. პირველი პირობა სამივე ამ რიცხვის ჯამი, ან კითხვა მოდი გავიაზროთ, სამი ერთმანეთთან განსხვავებული მთელი დადებითი რიცხვი. ახლა მთელი დადებითი რიცხვი როგორ გვესმის? მთელი დადებითი რიცხვი იგივე ნატურალური რიცხვებია, ხო? 1, 2, 3, 4 და ასე შემდეგ. ანუ ესეთ რიცხვებთან ნატურალურ რიცხვებზე არის საუბარი და სამივე ამ რიცხვის ჯამი უნდა ვიპოვოთ. კი ბატონო, პირველი პირობა სამივე ამ რიცხვის ჯამი 7-ზე ნაკლებია. ნუ 7-ზე ნაკლები თუა სამივე ამ რიცხვის ჯამი? უეჭველად ეს რიცხვები 1, 2 და 3 უნდა იყოს, რადგან ესენი განსხვავებულია და რადგან ჯამში 7-ზე ნაკლებია 1, 2 და 3, სხვა ვარიანტი არ გვექნება, ხო? ამათი ჯამი არის 6, 7-ზე ნაკლები სხვა ვერ იქნება. ამიტომ მე პირველი პირობით დავადგინე და შეიძლება ისიც დავადგინე რა რიცხვებია 1, 2 და 3, მაგრამ მე რიცხვებს არ მეკითხებიან, ჯამს მეკითხებიან. ნუ ჯამსაც გავაკითხებია, ხო? 6 იქნება მაჩი. ანუ პირველი პირობა საკმარისი. ეხლა გადავიდეთ მეორე პირობაზე. როცა მეორე პირობაზე გადავდივართ, პირველი პირობა ჩათვალოთ და ვიცით, ხო? ჩათვალოთ და ვიცით აქ რა წერია. ვიცით ისევ განსხვავებული მთელი დადებითი რიცხვები როა და ისევ შეკითხვა ჯამი უნდა ვიპოვოთ. სამივე ამ რიცხვის ჯამი 5-ზე მეტია. სამივე ამ რიცხვის ჯამი თუ 5-ზე მეტია, ამის ძალიან ბევრი ვარიანტი გვექნება, ხო? 5-ზე მეტი თუა ჯამი შეიძლება, თუნდაც ეს რიცხვიც იყოს, შეიძლება 2, 3, 7. ну ძალიან ბევრი უსასრულო ბევრი ვარიანტი. ამიტომ მეორე პირობით ვერაფერს არ გავიგებთ. ანუ ამ შემთხვევაში სწორი პასუხი იქნება A. საკმარისია პირველი პირობა, მეორე კი არ არის საკმარისი. ნახაზზე გამოსახულია წრეწირი, რომლის ცენტრი მართკუთხა საკოორდინატო სისტემის სათავეა, ხოლო რადიუსი 1-1 ტოლია. XY წერტილი კოორდინატებით ამ წრეწირზე მდებარეობს. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა, რაღაც და კითხვა X-ის მნიშვნელობის დასადგენად. კი ბატონო, X-ის მნიშვნელობა უნდა დავადგინოთ რა იქნება. ესე იგი, წრეწირია გამოსახული, რომლის ცენტრი მართკუთხა საკოორდინატო სისტემის სათავეა, ხოლო რადიუსი 1-ია. რადიუსი 1-ია რას ნიშნავს? ანუ თუ სათავე და რადიუსი 1-ია, აი ესენი არის აქ X კოორდინატი, აქ 1-ის ტოლი იქნება. აქ x კოორდინატი, y კოორდინატი 1 იქნება, აქ x კოორდინატი -1 იქნება, ხო? იმიტომ რადიუსი ამის x 1 უნდა გამოვიდეს. შესაბამისად -1 იქნება, აქ y კოორდინატი -1 იქნება. ესეთი მოცემულობა გვაქვს. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა. და კითხვა არის x-ის მნიშვნელობა უნდა გავიგოთ. ანუ ვიცით რომ რაღაც წერტილი კოორდინატებით x, y აქ მდებარეობს. x, y კოორდინატებით აქ მდებარეობს და x-ი რა იქნება უნდა გავიგოთ ამ პირობებში. პირველი პირობა x, y ნაკლებია ან ტოლი 1-ზე.
Y-ი თუ ნაკლები ანტოვია 1-ზე, ანუ ამ წერტილის Y კოორდინატი აი ამის ქვემოთ მდებარეობს სადღაც. და ეს წერტილი შეიძლება ყველგან მდებარეობდეს. ნახეთ, აი Y იყოს ნორმალური ხუთი პირობითად. მაშინ ეს წერტილი აი ამ წფეზე ყველგან იქნება. ხო შეიძლება აქ იყოს აქ. ანუ X-ის ზუსტ მნიშვნელობას ვერ გავიგებ თუ Y ნაკლები ანტოვია 1-ზე. ანუ პირველი პირობა არაფერში არ გამოვიდა. ეხლა მეორე Y მეტი ან ტოლი 1-ზე. ეხლა Y 1-ს ვერ გაცდება ფიზიკურად, ხო? მეტი ან ტოლი 1-ზე როგორი წერი 1-ზე მეტი ვერ იქნება, ამიტომ Y 1-ის ტოლი უნდა იყოს. ანუ Y უნდა უდრიდეს 1-ს. ახლა გავიგეთ, რომ Y უნდა უდრიდეს 1-ს, ანუ ზუსტად გავიგე Y-ის კოორდინატები. შესაბამისად X-საც ზუსტად გავიგე, ხო? Y თუ 1-ი ამ წერტილში რა იქნება ამ წერტილის კოორდინატები? X-ი ახარი 0, Y-ი არის 1. ანუ ამ წერტილის კოორდინატებია 0 და 1. ანუ მეორე პირობით რა განსაზღვრე, რომ x-ი ამ წერტილის კოორდინატები იქნება 0 და 1, შესაბამისად x-ის მნიშვნელობასაც დავადგენ, ხო, x-ი 0 იქნება ამ პირობის მიხედვით. ანუ გამოდის, რომ პირველი, ან მეორე პირობა არის საკმარისი, პირველი კი არა, ესეთია b პასუხი. კარგი, გავიარეთ. მე-18. მიწის 4 თანაუკვეთ ნაკვეთზე დარგულია ხეები, ცნობილია, რომ მესამე ნაკვეთზე დარგულია 4 ხით მეტი ვიდრე პირველზე. მეოთხე ნაკვეთზე დარგულია 7 ხით ნაკლები ვიდრე მეორეზე. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა. კითხავთ ახლა ჯერ იმისათვის, რომ დავადგინოთ სულ რამდენი ხეა დარგული 4-ვე ნაკვეთზე. კი ბატონო. მოდი აბა ჩანაწერი გავაკეთოთ. ვინმე? აი, გავაგზელოთ, გავაგზელოთ. ესე იგი. აი, კარგი. ტელეფონზე იყო სარი და მომიწია გათიშვა ხმის, გავაგზელოთ. მოდი ახლა დავაპაუზეთ. ცნობილია, რომ ესე იგი, მიწის 4 ნაკვეთი გვაქვს, თანაუკვეთი, ხო? ანუ რაღაც რა 1 ნაკვეთი, 2 ნაკვეთი, 3, 4, არ ვიცით. რა როგორ რანაირად. 4 ნაკვეთი გვაქვს. მესამე ნაკვეთზე დარგულია 4 ხით მეტი ვიდრე პირველზე. მოდი მაშინ ნაკვეთები აღარ დავხატოთ, ესე პირველი, მეორე, მესამეთი აღვნიშნოთ უბრალოდ. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. 4 ნაკვეთი გვაქვს. მესამე ნაკვეთზე დარგულია 4 ხით მეტი ვიდრე პირველზე. აი პირველი პირობითად x-ით აღვნიშნოთ, მოდი და მესამე ხო იქნება მასე 4 ხით მეტი, ანუ x + 4. იქნება, ხო? მეოთხე ნაკვეთზე დარგულია 7 ხით ნაკლები ვიდრე მეორეზე. ხო, ეხლა ამას x-ებით ვეღარ აღვნიშნავ, ჩვენ მეორე და მეოთხე, ანუ x-ით ხო პირველი და მესამე შესაბამისად აღვნიშნეთ. მეორე და მეოთხესთან ამას რა კავშირი აქვს ჯერჯერობით არ ვიცით, ამიტომ რაღაც სხვა აღნიშვნა უნდა შემოვიტანოთ. მეოთხე ნაკვეთზე თუ 7-ით ნაკლებია დარგული ვიდრე მეორეზე, მოდი მაშინ მეორე აღვნიშნოთ y-ით და მეოთხე იქნება y + 7, ხო? უფრო სწორად მეოთხე ნაკვეთზე y - 7 მეოთხეზე ნაკლები. ანუ რაღაც ესეთი პროპორცია გვაქვს რა, ესეთი აღნიშვნა შემოვიტანეთ. პირველზე x-ია, მესამეზე მაშინ x + 4 იქნება, მეორეზე თუ y რაოდენობის ხეა, მეოთხეზე მაშინ y - 7 იქნება. ეხლა განვიხილოთ ორი პირობა. კითხვა არის, სულ რამდენი ხეა დარგული 4-ვე ნაკვეთზე? ანუ სათითაოდ კი არ გვაინტერესებს თითოეულზე რამდენია დარგული, ჯამში 4-ვე რამდენი იქნება, ეს გვაინტერესებს. პირველი პირობა. პირველ და მეორე ნაკვეთზე ერთად სულ 26 ხეა დარგული. პირველ და მეორეზე სულ ერთად თუ 26 ხია დარგული, ამით მე რას ვიგებ? ამით ვიგებ, რომ x + y ხო არის ჩვენთვის პირველი და მეორე. x + y უდრის 26-ო რა, ამას მე უბნებიან. ეხლა x + y თუ 26-ია, ჯამში რამდენი იქნება, გავიგებ თუ არა ამას? გავიგებ, ნახე როგორ გავიგებ. ანუ პირველ და მეორეზე 26-ია ჯამში. ეხლა მესამე და მეოთხეზე ჯამში რამდენია? x + 4 და y - 7 რო შევკრიბოთ, ხო მივიღეთ x + 4-ს დამატებული y-ს - 7. აი თვალსაჩინოებისთვის ამ გამოსახულებას ესე დავალაგებ, ეს ხო არის x + y, ანუ შესაკრებთა გადანაცვლები ჯამი ხო არ შემეცვლება, x + y + 4 და - 7 ესე დავწერ, ხო? რა პრობლემაა, მე მგონი არაფერი. x + y ხო ვიცი რომ 26-ია. ამიტომ x + y-ის მაგივრად 26 ჩავსვამ და რას მივიღებ? 26 დამატებული 4, 30 გამოკლებული 7, 30 - 7 23. ანუ გამოდის, რომ მესამე და მეოთხეზე ერთად 23 იქნება. ანუ ჯამში 4-ვეზე იქნება 59 ხე.
ან პირველი პირობი დავადგინე. ოღონდ მე ვერ გავიგებ სათითაო თითოეულ ნაკვეთზე რამდენი იქნება. ამას ვერ გავიგებ, მაგრამ ეს არც არის ჩემთვის საინტერესო. ჩემთვის საინტერესოა ჯამში რამდენი იქნებაო. ჯამში რამდენი იქნება, გავიგებთ. ანუ პირველი პირობით გავიგე ყველაფერი. ახლა მეორეზე გადავიდეთ. Ну, გადავდივართ მეორეზე, შესაბამისად პირველ პირობაში რაც წერია დავივიწყოთ, ხო, ეს პირველ გამოვიყენეთ უკვე. ახლა მეორეში რას გვეუბნებია? მესამე და მეოთხე ნაკვეთზე ერთად სულ 23 ხეა. იგივე შემთხვევაა ზუსტად რა. მესამე და მეოთხეზე თუ 23 ხე არის, ანუ გამოდის რომ x + 4 + y - 7 ეს უდრის 23-ს. აქედან x + y ხო შემიძლია გავიგო? Ну, ха дацერაც აღარ არის საჭირო ხვდებით, რომ ეს იმის შებრუნებულია და აქედანაც გაიგებ, მაგრამ მოდი მაინც დავუწეროთ. x + y რისი ტოლი იქნება? ის 4 და 7 აქეთ რო გადმოვიტანოთ, გვახსოვს ხო განტოლების ამოხსნის პრინციპი? 4 აქეთ მინუსით გადმოვა, ანუ 23-ს გამოაკლდება 4 და 7 პლუსით გადავა. 23-ს მინუს 4 19, 19 + 7 26. ანუ გავიგეთ, რომ x + y უდრის 26. ანუ მეორე პირობით, მესამე და მეოთხეზე ჯამში რო 23 იყო, ვიცოდით. და პირველ და მეორეზე ხო x + y იქნება, რაც 26-ია, ხო? ანუ მეორე პირობითაც გავიგე, რომ ჯამში 59 ხე გვექნება. ანუ გამოდის, რომ საკმარისია პირველი და მეორე პირობა ცალ-ცალკე. და ესეთი პასუხი D არის ხოლმე, ხო? აი, საკმარისია თითოეული პირობა ცალ-ცალკე. ანუ აქ არის D, სწორი. მე-19 გავოქცევთ. ABC ტოლფერ და მართკუთხა სამკუთხედი, სადაც AC უდრის BC-ს. შევხედოთ რა არის AC და BC, კი ბატონო. ტოლფერ და მართკუთხა სამკუთხედის ფერდებია, ხო? მოდი ჩვენს რაღაც ესე თვალსაჩინოებისთვის დავწეროთ. Ну, ესენი ერთმანეთის ტოლია, უკვევნებია. AC, AB და BC გვერდებზე მონიშნულია შესაბამისად MNK წერტილები, ისე რომ MNK-ს ოთხკუთხედი მართკუთხედს წარმოადგენს. Ну, აი რაც ნახაზე გვაქვს რა. აქ მონიშნეს ეს წერტილები, შეაერთეს ეს MNK-C. ესენ შეაერთეს, მოდი ამასაც გავა ამ ფერში გადავუსვა ხას რომ გამოვკვეთოთ და ესეთი მართკუთხედი მიიღეს. განვიხილოთ ორი პირობა, იმისათვის რომ დავადგინოთ ABC სამკუთხედის ფართობი. ABC სამკუთხედის ფართობი რომ დავადგინოთ რა პირობა გვჭირდება? კი ბატონო, ეხლა ABC არის მართკუთხა სამკუთხედი. ზოგადად მართკუთხა სამკუთხედში ფართობი შეიძლება გავიგოთ კათეტების ცოდნითაც, კათეტების ნამრავლის ნახევარი, ხო? შეგვიძლია გავიგოთ ჰიპოტენუზაც თუ ვიცით, მაინც გავიგებთ. სიმაღლე თუ ვიცით, მაინც გავიგებთ. მოკლედ ძალიან ბევრი ვარიანტია რომ გავიგოთ ფართობი, ხო? ნახოთ, პირობაში რა გვიწერია და იმის მიხედვით თუ გავიგებთ. პირველი პირობა, MNK-C მართკუთხედის ფართობი 12 სანტიმეტრ კვადრატის ტოლია. MNK-C მართკუთხედის ფართობი არის 12 სანტიმეტრ კვადრატი. სად არის MNK-C, ხო? ანუ აი ამ მართკუთხედის ფართობი. ეხლა ეს თუ 12-ია, მოდი აბა დავფიქრდეთ. შეგვიძლია ამ 12-ით გავიდე რამენაირად მთლიანის ფართობზე? ხო, მე მგონი ვერა. ეხლა 12 ნახეთ, ესეთ შემთხვევა დავინახოთ აქ. AM-ი და MN-ი ერთმანეთის ტოლები იქნება. რატო იქნება AM-ი და MN-ი ერთმანეთის ტოლები? Ну, იქნება იმიტომ, რომ ეს ხო მართი კუთხეა, რადგან მართკუთხედია, ანუ აქეთაც მართი კუთხეა. ეს ხო ტოლფერ და მართკუთხა სამკუთხედი იყო, ანუ ეს 45 გრადუსი იყო. ეს თუ 45 გრადუსი იყო და ეს 90-ია, ესეც 45 იქნება. 45 გრადუსიანი კუთხეები გვაქვს ტოლკუთხეებთან, ტოლი გვერდები მდებარეობს. ანუ AM-ი და MN-ი ერთმანეთის ტოლია, ხო? AM-ი უდრის MS. ეხლა ამას რატო ვამბობ? მართკუთხედის ფართობი რო 12-ია პირველი პირობით, ხო? მართკუთხედის ფართობი სიგრძისა და სიგანის ნამრავლია. ეხლა ანუ გამოდის, რომ სიგრძისა და სიგანის ნამრავლი, ანუ MC გამრავლებული MN-ზე არის 12-ია, შეიძლება 1 და 12-იც იყოს. MC და MN-ის შესაბამისად შეიძლება 2-ჯერ 6-იც იყოს, შეიძლება 3-ჯერ 4-იც, ანუ ზუსტად ვერ დავადგენ რა, ეს გვერდების სიგრძეები სულ შეიძლება შეიცვალოს. არადა ჩვენ გვერდების სიგრძეებზე ვართ ამოკიდებული, ხო, რო ეგ ფართობი განსაზღვროთ. ამიტომ პირველი პირობა არც არაფერში არ გამომადგენა. პირველი პირობა საკმარისი არ არის. ეხლა როცა პირველი საკმარისი არა, პირველში რა წერია აღარ გვაინტერესებს, მეორე პირობაზე გადავდივართ. MNK-C მართკუთხედის პერიმეტრი არის 16 სანტიმეტრი. MNK-C მართკუთხედის პერიმეტრი თუ 16 სანტიმეტრია, გამოვა თუ არა ესეთი რამე, რომ აი ამ გვერდს დამატებული ეს გვერდი უდრის 8-ს. ხო, ზოგადად მართკუთხედის პერიმეტრი თუ არის ახას 16, ესე იგი აი ამათი ჯამი ნახევარი იქნება, ამას პლუსეს 8 იქნება, ხო? ანუ მე რა დავადგინე ნახეთ, ახლა ამით მოდი წავშლიან ყველაფერს
როგორ გადაგვეტვირთოს ნახაზი, ანუ დავადგინე რომ CM-ს მოდი აი შავად გავაკეთებ CM-ს დამატებული MN-ი უნდა იყოს რვისტოლი, ხო? 16 თვა პერიმეტრის ნახევარი. ეხლა ჩვენ გავიხსენოთ რა ვთქვით MN-ი და AM-ი ხო ტოლია. შესაბამისად M-ი და AN-ი თუ ტოლია, ესეთი რამე იქნება თუ არა ჭეშმარიტი, რასაც ეხლა ვიტყვი. ანუ CM-ს დამატებული MN-ი იგივე იქნება თუ არა, რაც არის CM-ს დამატებული AM-ი, ხო? იმიტომ რომ MN-ი და AM-ი ტოლია. იქნება, ხო, რა თქმა უნდა. ანუ გამოდის, რომ მაშინ ამ პირობით CA 8 ყოფილა, რადგან CM-ს პლუს MA იყო 8, CM-ს პლუს MA-ს იქნება 8. ანუ მეორე პირობით მე მართკუთხა საკუთხედი სკათეტი ვიპოვე. Ну, კათეტი თუ ვიპოვე, ფართობსაც ვიპოვი, ხო? ეხლა რა იქნება ფართობი? აღარ არის საინტერესო ჩემთვის. მე არ მეკითხებია ფართობი რა იქნებაო. მე მეკითხებია ფართობი რისი ტოლი იქნებაო. ამიტომ რაც არ გჭირდება, ის არ გავიგოთ. Ну, თუმცა მაინც გეტყვით, რომ კათეტი თუ 8 არის, მაშინ ფართობი იქნება კათეტების ნავრაულის ნახევარი, ხო? 8 ჯერ 8 გაყოფილი 2-ზე. ხო, ძალიან მარტივია ესე ზოგადად ნებისმიერ მართკუთხა სამკუთხედში. ზოგადად მართკუთხა სამკუთხედი რა არის? მართკუთხედის ნახევარი არ არის? აი მართკუთხედის ფართობი როგორ გამოითვლება? სიგრძისა და სიგანის ნამრავლით, ხო? აა გამრავლებული ბეზე. და მართკუთხა სამკუთხედი რა არის? მაშინ მართკუთხა სამკუთხედი არის მართკუთხედი, რომ დიაგონალი ჩუოზე გაყვანით, ხო, ფართობი ჩუოზე გაიყოფა. ანუ მართკუთხა სამკუთხედი ჩვენთვის არის აი ეს ნაწილი, ანუ ნახევარი მართკუთხედი. და თუ მართკუთხედის ფართობი იყო აგამრავლებული ბეზე, მაშინ ამ მართკუთხა სამკუთხედის ფართობი იქნება აგამრავლებული ბეზე და გაყოფილი 2-ზე, ხო, იმიტომ რომ შუაზე გაიყო. კათეტების ნამრავლის ნახევარი სხვაგვარად. კაი, გავიარეთ ესეც. მე მგონი მეორე პირობა საკმარისი იყო და მე 20 ტესტის დაგვრჩა, თუ არ ვცდები 20 იყო აქ. 2019-ში კი ბატონო. ეხლა უკვე 19-ია 2021-ში და 20-ში 19 იყო და 21-ში 19 იქნება. მე 20 ნომერი, ისევ მონაცემთა საკმარისობა. ყულებაში მხოლოდ ერთლარიანი და ორლარიანი მონეტებია. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა. იმის დასადგენად თუ რამდენი ორლარიანი მონეტაა ყულებაში. ოკეი. ანუ ჩვენი მიზანია ორლარიანი მონეტების რაოდენობის დადგენა. ყულებაში არის ერთლარიანი და ორლარიანი მონეტები. პირველი პირობა. ყულაბაში არსებული მონეტების ჯამი 10 ლარში ადგეს. ეხლა 10 ლარი, 1 ლარიანი და 2 ლარიანი მონეტები შემიძლია სხვადასხვა გვარად შევადგინო? თუ ერთი ვარიანტი მექნება, თუ სხვადასხვა ვარიანტი მექნება, მაშინ პირველ პირობ არ იქნება საკმარისი. თუ ერთი ვარიანტი მექნება, იქნება საკმარისი. მაგრამ არ იქნება ერთი ვარიანტი, ხო? 1 ლარიანი და 2 ლარიანი მონეტებით 10 ლარი შემიძლია ისეც მივიღო 1 პლუს 1 და დანარჩენი 2 ლარიანი მონეტები ავიღო, ხო? აი ესეც 10 ლარია. შემიძლია ავიღო 1 პლუს 1 პლუს 1 პლუს 1 და დანარჩენი 4 ლარი, 6 ლარი დამჩა, ხო? დანარჩენი 2-2 ლარი ავიღო. და ასე შემდეგ, ხო, შემიძლია ავიღო 6 ცალი 1 ლარი და ასე შემდეგ. რა მოკლედ რამდენიმე ვარიანტი გვექნება, ხო? ეხლა ყველა რო არ ჩამოწეროთ, ანუ პირველი პირობი შეიძლება 2 ლარიანი მონეტები მქონდეს 4 ცალი, შეიძლება 3 ცალი, შეიძლება 2 ცალიც და ასე შემდეგ. პირველი პირობა არაფერში არ გამომადგა. ეხლა მარტო მეორე პირობა ვნახოთ. 1 ლარიანი მონეტების რაოდენობა 4-ზე ნაკლებია. ეხლა მარტო მეორე პირობით ვშელოთ. ნახე, როცა პირველი პირობა არ გვადგება, პირველი პირობა დავივიწყეთ და მარტო მეორე პირობა თუ გამოგვადგება, ის უნდა გამოსაზღვროთ, ხო ჩვენ? 1 ლარიანი მონეტების რაოდენობა თუ 4-ზე ნაკლებია, ესე იგი, გამოდის, რომ 1 ლარიანი მონეტები უნდა გქონდეს 3 2 1. კი ბატონო, 1 ლარიანი მონეტები შეიძლება გქონდეს 1 ცალი, 2 ცალი ან 3 ცალი. ეხლა თუ ჩვენ 4-ზე ნაკლები გვაქვს 1 ლარიანი მონეტების რაოდენობა, გამოდის, რომ სამი მონეტა და 1 მონეტა ვერ გვექნება, ხო, ვერც ერთ შემთხვევაში. სამი მონეტა და 1 მონეტა ვერ გვექნება ვერც ერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ 3 ერთლარიანი მონეტა რომ მქონდეს, დანარჩენი ხო 7 ლარის მონეტები დამრჩება. 7 ლარის მონეტები დამრჩება და 7 ლარის მონეტებს 2 ლარიანებით ვერ იმას ვისაბთ, ხო? ვერ გამოსავსროთ რამდენი იქნება. ვერ ჩავადებთ უფრო სწორად. 1 ცალი ერთლარიანი მონეტა რომ მქონდეს, მაშინ 9 ლარის 2 ლარიანი მონეტები უნდა მქონდეს, რაც შეუძლებელია. ამიტომ მეორე პირობით უეჭველად ხვდები, რომ უნდა მქონდეს 2 ცალი 1 ლარიანი მონეტა და თუ მექნება 2 ცალი 1 ლარიანი მონეტა, დანარჩენი 8 ლარი შემიძლია გადავანაწილო 2 ლარი შემიძლია გადავანაწილო 4 ცალი 2
ლარიანი მონეტებით. ანუ მე მეორე პირობით განსაზღვრე, რომ უნდა მქონდეს თურმე 4 ცალი 2 ლარიანი მონეტა. კარგი. ნუ შესაბამისად სწორი პასუხი არის მეორე პირობა, არის საკმარისი პირველი კი? არ არის საკმარისი. კარგი, ეხლა მოდი ერთი რაღაცის თქმა მინდა, მოდი ამას შევინახავ. უფრო სწორად. კარგი, მოდი სანამ რაღაცას გეტყოდეთ, ისე თქვაც მინდა ბოლოში რაღაც მოგატყუეთ, იმიტომ რომ მეორე პირობით მე რატომღაც აღვიქვი, რომ 10 ლარიანი მონეტები იყოს უბრალოდ. ხო, ეს 10 ლარის იყო ჯამში, არა ეს პირველ პირობაში გვიწერია, ხო? ანუ პირველი პირობა რო დავივიწყოთ, რა გმრჩება? 1 ლარიანი და 2 ლარიანი მონეტები არის მხოლოდ და მეორე პირობა მეუბნება 1 ლარიანი 4-ზე ნაკლებიაო და აბა მე რა ვიცი, მაშინ რა იქნება აქ 1 ლარიანი მონეტები, ისა 2 ლარიანი მონეტები, ხო? 1 ლარიანი მონეტები კი ბატონო გავიგე, რომ 1, 2 ან 3 იქნება, მაგრამ ნახე, ის პირობა აღარ ვიცით, 10 ლარი როა ჯამში, ხო? მე რატომღაც უცბად ჩავთვალე, რომ 10 ლარი იყო და იმიტომ გითხარით არასწორად. შესაბამისად გამოდის, შესაბამისად გამოდის, რომ მეორე პირობით 2 ლარიანი მონეტების რაოდენობას ვერ გავიგებ, იმიტომ რომ არანაირი კავშირი არ ვიცი 1 ლარიან და 2 ლარიან მონეტებს შორის. ამიტომ ორივე პირობას თუ გამოვიყენებ, იქნება ის მსჯელობა ჭეშმარიტი, რაც იყო წინა შემთხვევაში, ხო? ესე იგი, ორივე პირობას თუ გამოვიყენებთ, მაშინ მივიღებთ რას? პირველი პირობით მე დავადგინე, რომ პირველი პირობა დამეხმარება, რომ ჯამში უნდა მქონდეს 10 ლარის ღირებულების მონეტები. მეორე პირობით მე დავადგინე, რომ უნდა მქონდეს 1 ლარიანი მონეტების რაოდენობა 4-ზე ნაკლები. ანუ ან 1, ან 2, ან 3, ხო? ანუ რა მსჯელობა წეღან ჩავატარე, იგივე მსჯელობა იქნება აქაც, უბრალოდ ორივე პირობით ეს. კიდევ ერთხელ გიმეორებ, ეს 10 ლარი რო არის ჯამში, ეს მე პირველი პირობით ვიცი. და არა დავუშვათ თავდაპირველად მოცემული არ მქონდა. ანუ გამოდის, რომ ორივე პირობა თუ გვეცოდინება, მივიღებთ რას? ორივე პირობა თუ გვეცოდინება, მივიღებთ, რომ 1 ლარიანი მონეტები გვექნება 2 ცალი, იმიტომ რომ შეუძლებელია 1 ცალი რო გქონდეს. და გამოდის, რომ 2 ცალი 1 ლარიანი მონეტა მექნება მეორე პირობის მიხედვით და პირველი პირობასაც რო დავამატებ, მივიღებთ, რომ 4 ცალი 2 ლარიანი მონეტები უნდა გქონდეს. ანუ გამოდის, რომ ორივე პირობით ერთად დავადგენ, რომ 4 ლარიანი მონეტები მექნება, 2 ლარიანი მონეტები მექნება 4 ცალი. კარგი, მოკლედ, სულ ეს იყო ეს 2019 წლის ატიპის ტესტის გარჩევა, იმედია გასაგები იყო თქვენთვის და გამოგადგებათ. ну დღე გამოშვებით სავარაუდოდ შეიძლება დღეში ორი ტესტი დაიდოს, შეიძლება ორ დღეში ერთი ტესტი გაიდოს, ну ნებისმიერ შემთხვევაში 15 აპრილამდე, ნებისმიერ შემთხვევაში 15 აპრილამდე ამ ჯგუფში დაიდება 2019 ABC და 2018 C ლოგიკა და მათემატიკა, ის 8 ტესტი. კარგი, მაშინ ახლა დაგემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. აბა, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.